ბავშვებო, გამარჯობა. როგორ ხართ? დღეს გვაქვს ტელესკოლის ამ სემესტრის ბოლო გაკვეთილი და აი ესეთ ნახევრად საახალწლო, ნახევრად საზაფხულო განწყობით უნდა დაგემშვიდობოთ იმედით, რომ მომავალი სემესტრი გაცილებით უკეთესი იქნება, თუმცა ძნელია იმის წარმოდგენა, რომ უკეთესი არ იყოს მომავალი სემესტრი. სანამ მოკლედ დამშვიდობებაზე გადავალთ, გეტყვით, რომ დღევანდელი გაკვეთილი არის თავისუფალი გაკვეთილი, აქამდე თანათქომი მქონდა და ზოგადად ამ პრაქტიკას ვიყენებ, რომ ბოლო გაკვეთილზე არაფერზე ვთქვა თემატურზე, ანუ კლასიდან გამომდინარე, გაკვეთილიდან გამომდინარე არ ვლაპარაკობთ, საუბრობთ იმაზე, რაც გვაინტერესებს და ამ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე, რომ ინტერაქცია თქვენთან არ მაქვს, წამოვიღე წიგნები და მინდა რომ ძალიან მოკლედ და შევეცდები საინტერესოდ მოგიყვეთ რამდენიმე წიგნზე, რომელიც ჩემთვის რაღაცა ერთ-ერთი საყვარელი წიგნები არის. სანამ ამ წიგნებზე მოგიყვებოდით, მოდით მაინც მოკლედ მიმოვიხილოთ ამ სემესტრში რა თემები გავიარეთ, რომ მაინც მეხსიერებაში უფრო უკეთ დაგრჩეთ. ხო, ეხა ეკრანზე გაჩვენებთ ამ ჩვენს გეგმას. როგორც ნახავთ, დაყოფილი არის ორ ნაწილად, ხო? ეს თქვენ იცით, პიროვნული განვითარების საკითხები და მართველობის საკითხები და თითოში გვქონდა დაახლოებით 7-8 თემა, ხო? Ну, დავიწყეთ რით, რა თქმა უნდა, იმით, რომ რა არის ზოგადად სამოქალაქო განათლება, ეს საგანი რა სწავლობს, რატო არის მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იმიტომ არის, რომ ეს საგანი რაღაცნაირად მოუწოდებს ბავშვებს, რომ გააქტიურდნენ და რაღაცა აქტივიზმისკენ მოუწოდებს, ასწავლის, თქვათ, ადამიანის უფლებებს, ასწავლის, თქვათ, მათ პასუხისგებლობებს და ასე შემდეგ, ხო? მე მგონი საინტერესო გაკვეთილი გამოგვივიდა ეს პირველი და თან რაღაცა მოკლე მიმოხილვაც გქონდა. ამის შემდეგ უკვე რამდენიმე გაკვეთილი ეთმობა პიროვნული განვითარების საკითხებს, რაღაცა უნარჩვევებს, რაც დღეს 21 საუკუნეში მოთხოვნადი არის, კომუნიკაციის უნარზე ვისაუბრეთ ბევრი და იმაზე ვთქვათ, რამდენად დიდ როლს თამაშობს სოციალური და ეკონომიკური საკითხები ადამიანის განვითარებაში, ხო? და რაღაცა საბაზისო მოთხოვნილებები, საბაზისო საჭიროებები და უფლებები რომ უნდა იყოს დაკმაყოფილებული თითოეული ადამიანის იმისათვის, რომ მათ თავისი პოტენციალის რეალიზება შეძლონ, ხო? სხვა შორის ამ კუთხით ერთი ძალიან საინტერესო წიგნი წამოვიღე, ეს არის დინო ბუცატის თათრების უდაბნო. ეს მაინც და მაინც საბავშვო წიგნია, თქო, ვერ ვიტყვი, თუმცა მე ძალიან მიყვარს ეს წიგნი, რომელიც აჩვენებს, რომ მოკლედ ადამიანი სულ უნდა მოძრაობდეს, ხო? აი ილია ჭავჭავაძე საკნათქომი, რომ მოძრაობა და მუდამ მოძრაობაო, ხო? და აი აქაც ეს არის ნაჩვენები, რომ როდესაც ადამიანი ჩერდება, წყალებში იყინება ერთ ადგილზე, ხო? Ну, машин განვითარება ნაკლებად ხდება, ხო? და გირჩევთ, რომ მოკლედ პატარა წიგნი არის, დიდი წიგნი არ არის და ძალიან საინტერესოდ გვიყვება ერთი ადამიანის ისტორიას, რომელმაც რაღაც ეტაპზე ჩემი გადმოსახედიდან, თქვენ შეიძლება სხვანაირად გაიგოთ, განვითარება შეწყვიტა და მოკლედ ერთ ეტაპზე, თავის ცხოვრების ერთ ეტაპზე გაიყინა, კიდე ერთხელ გეტყვით. შემდეგი გაკვეთილები, რაც გქონდა, ანუ კომუნიკაციიდან ასე ვთქვათ, რომ გადავიდეთ, იყო გარდატეხის ასაკი, ხო? ეს გარდატეხის ასაკი თან მნიშვნელოვანი არის, ის ასაკი არის, რა ასაკშიც ეხლა თქვენ ხართ, სამწუხაროა, რომ აი ამ გარდატეხის ასაკის რაღაცა თავისებურებებთან ერთად დაემთხვარო პანდემია და სკოლებში არ მოგიწიათ სიარული და აქაც თქვათ რამდენიმე წიგნი მქონდა წამოღებული და გაჩვენეთ პირველი და მთავარი რაც არის თამაში ჭვავის ყანაში, ხო? და იქაც ამ თემაზე არის ლაპარაკი და ამ წიგნის წაკითხვასაც აუცილებლად გირჩევთ, ხო? შემდეგ უკვე ვისაუბრეთ სკოლაში, ასე ვთქვათ, უფრო პრობლემურ საკითხზე, ჩაგვრა, ბულინგი და არა მარტო სკოლაში, თუმცა ეს ჩვენი სკოლებისთვის უცხო არ არის სამწუხაროდ და ვთქვათ მათ გამომწვევ მიზეზებზე და ასევე რაღაცა მოგვარების გზებზე, ხო? როგორ შეიძლება, რომ თქვენ როგორც ინდივიდებმა და ასევე მთლიანად სკოლამ როგორც ინსტიტუციამ მოაგვაროს ეს პრობლემები. ამის შემდეგ ვილაპარაკეთ ადიქციაზე და ადრეულ ქორწინებაზე, ხო? ადიქცია რა არის, როგორც განმარტეთ, ეს არის რაღაცა დამოკიდებულებები რაღაცეებზე, ხო? მაგალითად დამოკიდებულება ალკოჰოლურ სასმელზე ან ნარკოტიკურ საშუალებებზე ან შეიძლება კომპიუტერულ თამაშებზეც, ხო? და აი რა იწვევს ამ პრობლემას და როგორ შეიძლება რომ ჩვენ როგორც ქვეყანამ ეს პრობლემა მოაგვაროთ და რატო არის ჩვენთან ეს პრობლემური საკითხები, ხო? და შემდეგ უკვე ადრეული ქორწინება. ადრეული ქორწინება სხვა შორის აი ჩემთან კლასში რო ვიკითხე, ძალიან ბევრმა თქვა რომ თითქოს ეს პრობლემა ჩვენთან, ანუ საქართველოში არ დგას, თუმცა რეალურად გვაქვს ამის
ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, ადრე უფრო მეტად იყო და ესეც საკმაოდ ისეთ საინტერესო თემა არის, რაც განვიხილეთ. ამის შემდეგ უკვე გადავდივართ მართლობის საკითხებზე, ხო, აი ქვეყნის მართვა და ასე შემდეგ და პირველი რაზეც ვიმსჯელეთ, ეს არის დემოკრატიის პრინციპები, ხო? ეს ხალხის მართლობა, ანუ ძალაუფლება ხალხს, რომ მთავარი წყარო მართლობის არის ხალხი, ხო? და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? რას ნიშნავს დემოკრატია, ხო? დემოს და კრატოს, ანუ ხალხის მართლობა. შემდგომ ვილაპარაკეთ არჩევნებზე, რომელიც ცოტა ხნის წინ იყო და ეხლა მომდევნო წელს იქნება თვითმართველობის არჩევნები, ადგილობრივი თვითმართველობაც ერთ-ერთი თემა არის, რაც განვიხილეთ და არჩევნების როლი დემოკრატიული პროცესების განვითარებაში, ხო, იმისათვის რომ თქვათ ხალხის მართლობა რეალურად იყოს და აღსრულდეს, რა როლი აქვს არჩევნებს, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. ასევე ვილაპარაკეთ ხელისუფლების შტოებზე, ხო, აღმასრულებელი ხელისუფლება, ანუ მთავრობა, პარლამენტი, სასამართლო და რამდენ მნიშვნელოვანია ამ სამ შორის ბალანსი, ხო, ანუ როგორ უნდა დაიცვან ამათმა ბალანსი და როგორ უნდა იყოს ეს ძალები გადანაწილებული, ხო, checks and balances ეძახიან, ანუ შემოწმება და ბალანსი, ხო, ანუ მონიტორინგი, კონტროლი და ბალანსი. შემდგომ ვილაპარაკეთ მედიაზე, სამოქალაქო საზოგადოება გამოვტოვეთ, თუმცა მომდევნო სემესტრში აუცილებლად გავა ეს თემა და ვისაუბრებთ ამ თემაზე. მედია, ანუ მეოთხე ხელისუფლება და კიდე ერთხელ უნდა გკითხოთ, რატო ეძახიან მედიას მეოთხე ხელისუფლებას და აქვე გირჩიოთ, რომ წინა სემესტრის მასალა, ასე ვთქვათ, გაიმეოროთ ტელესკოლის მასალა, სადაც ლაპარაკია მედია ციგნიერებაზე. ანუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მედია ციგნიერების უნარი გქონდეთ იმისათვის, რომ მანიპულაციის ან დეზინფორმაციის მსხვერპლი არ გახდეთ, ხო? და აი რაღაცა ინფორმაციის იმაში ალღაში, ვთქვათ, არ მოექცეთ, ასე ვთქვათ, და შეძლოთ იქიდან რაღაცა თქვენთვის სასარგებლოს მიღება, ხო? შემდეგ ვისაუბრეთ სოციალურ პრობლემებზე, რაც სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ძალიან ბევრი არის, ხო? მაგალითად, ვთქვათ, სიღარიბე და ასე შემდეგ, ხო? და ერთი კითხვაც უნდა დაგისვათ, რამდენიმე ხნის წინ გავაკეთებინა ეს დავალება ჩემ მოსწავლეებს, სადაც ისინი მეუბნებოდნენ წერილობით, ასე ვთქვათ, მიყვებოდნენ თავიანთ იდეებზე, თუ როგორ შეიძლება ეს სოციალური პრობლემები მოგვარდეს და კარგი იქნება, რომ თქვენც აქედანვე დაიწყოთ ამაზე ფიქრი და არა ვთქვათ იმ დროს, როცა უკვე დასრულები იქნებით და როცა შეიძლება თქვენ თვითონ პირისპირ შეეჯახოთ ამ პრობლემებს, ხო? და დღეს გვაქვს უკვე, როგორც გითხარით, ბოლო გაკვეთილი, შემაჯამებელი, თავისუფალი გაკვეთილი, ხო? აი ეს არის მოკლედ რა თემებიც გავიარეთ და ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია, რაც მქონდა, ეს მქონდა მასწავლებლებისთვის, რომ შებრუნებული საკლასო ოთახის პრინციპით ესწავლებინათ, ანუ ჯერ თქვენ მასალებს გაცნობოდით, გეყურებინათ და შემდეგ აი ეს დრო, ანუ დისტანციურად ონლაინ როცა ხვდებით მასწავლებლებს, ის დრო გამოგეყენებინათ დისკუსიებისთვის, მსჯელობისთვის და არა ვთქვათ იმისთვის, რომ მასწავლებელმა მთელი დრო დაუთმოს ახსნას იმ კონტაქტური საათების, ანუ იმ პერიოდში, როცა თქვენ ერთობლივად ხართ ონლაინ. ეს არის მოკლედ რაც მინდოდა რომ მეთქვა. ეხლა შეგვიძლია უკვე გადავიდეთ ამ ციგნებზე, რაც მოტანილი მაქვს. ცოტა ისეთი ციგნები არის, რაღაცა ძიმე, ეს არა წონით, არამედ თემატიკით, ხო, რაღაცა ომის თემატიკა არის და რაღაცა ისეთი სერიოზული თემატიკა, ამ საახალწლოდ არ მინდა რომ რაღაცნაირად მოკლედ 500-ზე დაგაყენოთ, მაგრამ დამიჯერეთ, რომ საინტერესო არის. მოდი დავიწყოთ პირველი წიგნით, ეს არის ირაკლი კაკაბაძის გამოსვლის წიგნი. ძალიან საინტერესო ტყვეა ირაკლი კაკაბაძე აფხაზეთში განვითარებული მოვლენების შესახებ და ერთი ოჯახის და ერთი ბავშვის ისტორიას. ძალიან ძალიან პატარა წიგნი არის და სისქე არ შეგაშინებთ, ამიტომ გირჩევთ, რომ მოკლედ თუ ეს თემატიკა გაინტერესებთ, ხო, ეხლა თქვენ მაშინ დავადებულებიც არიყავით, როცა ეს კონფლიქტი მოხდა, თუ გაინტერესებთ, მოკლედ ამ წიგნით ძალიან კარგად გაიგებთ. ანალოგიურად ვაშლის ბაღები ეხება უკვე 2008 წლის ომს და ეს არის აი დოკუმენტური პროზა, ხო? ანუ დოკუმენტური არის, რომ ანუ რეალობას, ანუ სინამდვილეს ასახავს
და აქ არის გადმოცემული ადამიანების ისტორიები, თვითონ გვიყვებიან 2008 წელს რა ისტორიები გადახდათ და საკმაოდ ძიმე ისტორიები არის და რეალურად მე მაგალითად ბევრი რამე აქედან გავიგე, არა ვთქვა ტელევიზიებიდან სიუჟეტები და ასე შემდეგ, ხო? აქ არის ყველაფერი შეულამაზებლად მოყოლილი ადგილობრივი მოსახლეობის ისტორიები და გირჩევთ რომ მოკლედ ეს ვაშლის ბაღები წაიკითხოთ, თითოეულ ისტორიას დაახლოებით ერთ გვერდამდე ეთმობა, ამიტომ ესეც საკმაოდ პატარა ის არის ციგნი, ხო? ისევ ომის თემატიკა არის, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, მოკლედ და თუმცა ავტორი არის ასტრიდ ლინდგრენი, ხო? ასტრიდ ლინდგრენი ეხა თქვენ გეცოდინებათ, საბავშვო ავტორი არის, ხო? და მაინც და მაინც ასეთ თემატიკით არ გამოირჩევა, მაგრამ ამ შემთხვევაში მას აქვს გაკეთებული ჩანაწერები მეორე მსოფლიო ომის პირადი ჩანაწერები არის და შვედეთში განვითარებულ მოვლენებს და ზოგადად მეორე მსოფლიო ომის პერიოდს ასახავს. ძალიან საინტერესო ჩანაწერები აქვს. ერთი შეხედვით საკმაოდ სკელტანიანი წიგნი ჩანს, თუმცა თითო გვერდი, ორი გვერდი, სამი გვერდი ეთმობა თითო ჩანაწერს. ამიტომ შეგიძლიათ რომ ასე ვთქვათ ამოვარდნილადაც წაიკითხოთ, ხო? ბოლომდე რომ მაგალითად არ მიყვეთ. თუმცა თუ დაიწყებთ დარწმუნებული ვარ, რომ მეორე ძალიან დაგაინტერესებთ. შემდეგი წიგნი ეხება ჩერნობილის თემატიკას, არ ვიცი თუ ხსმენიათ ჩერნობილის აფეთქების შესახებ. ეს არის ძალიან საინტერესო წიგნი, ნობელის პრემიის გამარჯვებულის სვეტლანა ალექსეევიჩის მიერ დაწერილი და ერთ-ერთი ვთქვათ, რატომაც მიიღო ეს პრემია, არის ზუსტად ეს წიგნი და ესეც დოკუმენტური პროზასავით არის, სადაც ასახულია კონკრეტული ადამიანების ისტორიები, ვთქვათ, რა გავლენა იქონია ჩერნობილმა მათზე და რამდენად ვთქვათ უარყოფითი მოვლენა იყო ეს ჩვენს ისტორიაში. და ერთი სასიხარულო ამბავიც არის, რომ აი, როდესაც ამ წიგნს კითხულობდი, სულ მაინტერესებდა, რომ თქვა ჩვენთან რა გავლენა იქონია ჩერნობილმა და ჩემმა მოსწავლეებმა დოკუმენტური ფილმიც კი გააკეთეს, პატარა მცირემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი და როდესაც ამ ფილმზე მუშაობდნენ, არიცოდნენ მისთვის მიემართათ და საბოლოოდ მოძებნეთ ერთ-ერთი ადამიანი, ვინც ამ თემატიკას საქართველოში სწავლობდა, ეს არის თამუნა მესხი და თამუნამ გააკეთა ესეთი ძალიან საინტერესო, აი ძალიან პატარა, მაგრამ ძალიან საინტერესო წიგნი 11 ქართული ისტორია ჩერნობილიდან და აქ ასახულია ადამიანების ისტორიები, რომლებიც ქართველები, რომლებიც ჩერნობილში გაგზავნეს იმ აფეთქების პერიოდში და ძალიან საინტერესოდ გადმოსცემენ, დღესაც ცოცხლები არიან ეს ადამიანები, საინტერესოდ გადმოსცემენ იმ პერიოდს, როდესაც ჩერნობილში იმყოფებოდნენ და შემდეგ რო დაბრუნდნენ, რა გავლენა იქონია ამან მათზე. არ არის ეს თემა საქართველოს შესწავლილი და თქვენ შეიძლება იყოთ პირველები, ვინც ამ წიგნს წაიკითხავს. ეს ელექტრონულადაც ხელმისაწვდომია Google-ის საძიებო სისტემაში, რო ჩაწეროთ მარტივად ნახავთ. მოკლედ გავედით სადღაც ბოლოსკენ. ეს არის დასახურეთის საქმე. თქვენას აქში ყოველას მოწონს ეს თვითფრინავის ბიჭები, ჯინსების თაობა, სპექტაკლი. აი მე მაგალითად ჩემ მოსწავლეებთან ერთად ვიყავი ამ სპექტაკლზე, დათო ტურაშვილის წიგნი. თუმცა დასახურეთის საქმე ძალიან ცოტა მიცის. ეს არის ეკა ჩიხლაძის დაწერილი წიგნი, რომელიც იყო აი ბერის შვილი, რომელიც ასევე დახურტეს, რომელიც თვითფრინავში საერთოდ არ იმყოფებოდა და ეს ადამიანი ძალიან საინტერესოდ გადმოსცემს, ვთქვათ, სასამართლოსე მიმდინარე ამბებს, ხო, ისტორიებს, მამამისის შესახებ, ხო, ეს კაცი ბერი იყო და როგორ უყვარდა, ვთქვათ, ლედ ზეპელინი, მიკ ჯაგერი და ასე შემდეგ და ძალიან საინტერესო წიგნი არის. თუ ეს თემატიკა გაინტერესებთ, გირჩევთ, რომ ვთქვათ, დათო ტურაშვილის ჯინსების თაობასთან ერთად ესეც წაიკითხოთ. და ნუ დათო ტურაშვილი სადაც ვახსენეთ, გადავიდეთ ბოლო წიგნზე. ეს არის სხვა ამსტერდამი. სხვა ამსტერდამი ვითარდება, მოვლენები ვითარდება ამსტერდამში და ავტორი ყובה კუნძულ ტექსელზე მომხდარი აჯანყების შესახებ. ეს აჯანყება მოაწყეს ქართველებმა მეორე მსოფლიო ომის ბოლოს. ხო, აი, როდესაც დამთავრდა ბრძოლები ყველგან, ერთადერთი ადგილი, სადაც ბრძოლა მიმდინარეობდა, იყო კუნძული ტექსელი და ქართველები და გერმანელები ომობდნენ. საკმაოდ ძიმედ დასრულდა ეს ბრძოლა, თუმცა ამ წიგნში საკმაოდ საინტერესო არის თანამედროვე ამსტერდამის ისტორიებიც გადმოცემული და კუნძულ ტექსელის აჯანყებაც. აი ეს არის მოკლედ ამ წიგნების შესახებ, რაც მინდოდა და ნუ შეამჩნევდით, რომ ყველაფერი არის პროზა და მარტო პროზაზე რო არ მესაუბრა, აი ამ წიგნების ძიების დროს სახლში აღმოაჩინე ნიკო გომელაურის ესეთ საინტერესო
ეს არის დისკი, სადაც თქვათ ის თავის ლექსებს ყובה, თქვენ შეგიძლიათ თქვათ წიგნები ნახოთ, ინტერნეტში მოიძიოთ, ანუ პოეზიაც საინტერესო არის ამის თქმა მინდა და განსაკუთრებით ნიკო გომელაური, რომელიც რაღაცნაირად განსხვავებული ის იყო, რა ქვია, ავტორი, პოეტი და არა თქვათ ისეთი ტრადიციული, რომელიც თქვათ თქვენ შეიძლება ეხა წარმოიდგინოთ. ხო, თუ გაეცნობით მის პოეზიას, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დაგაინტერესებთ. მოკლედ, ეს არის დღეს რისი გავლაც მინდოდა, იმედი მაქვს რომ საინტერესო იყო და იმედია რომ რა თქმა უნდა ამ წიგნებს გაეცნობით ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, არ არის აუცილებელი რომ თქვათ ყველაფერი ერთდროულად, შეიძლება ახალი წელი და კარგი პერიოდი რომ გადაივლის შემდეგ, მაგრამ უნდა გაითვალისწინოთ რომ აი ზუსტად ის პიროვნული განვითარება, რასაც ვლაპარაკობდით, ხო? თავარი წყარო ამის არის წიგნები, ხო? აქ არის მთელი ის გამოცდილება, რაც კაცობრიობის ისტორიის განმავლობაში დაუგროვდა ადამიანს, ხო? ამიტომ მოკლედ იკითხეთ წიგნები. სულ ეს არის მოკლედ მე მგონი საინტერესო სემესტრი გამოგვივიდა, დაგემშვიდობებით, კარგად იყავით და იმედი მაქვს რომ შევხვდებით მომავალ სემესტრში. ნახვამდის.